Ivan Fridobis, ახალი ნათების პრემიუმ კლასის საიმიჯო შოურუმი დღეს 4 საათზე აღმაშენებლის ხეივანში მდებარე ახალი ნათების ცენტრალური პავილიონის უკან გაიხსნება. Forum by New Light ახალი შოურუმი სწორედ ამ სახელწოდების წარსკა ქართულ ბაზარზე, რომელიც უნიკალური პროექტია მთელ ქვეყანაში, როგორც არქიტექტურული, ასევე ტექნოლოგიური თვალსაზრისით. Ეს არის 3500 კვადრატული მეტრის ფართობის მქონე სამსართულიანი შენობა, სადაც წარმოდგენილია ევროპის 11 გიგანტი ბრენდის განათებები, აქსესუარები, ავეჯი და კაფე სტუმრებისათვის გახსნის ცერემონია და ესწრება ყველა პარტნიორი ბრენდის 30-მდე წარმომადგენელი ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან. Ასევე რუსეთიდან და უკრაინიდან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და ბევრი სხვა საპატიო სტუმარი. Ჩვენი კომპანია წლების განმავლობაში ემსახურებოდა განათების სფეროს. Დღეს ჩავთვალეთ, რომ ყოფილიყავით ამ ავანგარდში, ამ გამოწვევისა, რასაც ქვია ქვეყანაში ბიზნესის აღმავლობისკენ სწრაფვა და ჩვენ თავზე ჩვენს მოხმარებას ალტერნატიულ ხედვას, თუ როგორი უნდა იყოს საცხოვრებელი ინტერიერი, როგორი უნდა იყოს ექსტერიერი და ასე შემდეგ. გახსნის დღისთვის გვაქვს 4 ბრენდის ავეჯი შემოტანილი. ეს არის Hiusta, Koinori, Rolf Benzi და Gautier, რომლებიც მთელს ევროპაში საკმაოდ ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე მაღალხარისხიან პროდუქციად ითვლება.